Batumshi stormi shedegat dazianebuli sanapiro zolis aghsadgenat sakartvelos mtavrobam 5 milioni lari ukve gamoqo. Aghdgenit samshoebs adgilobrivi mtavroba uakhles periodchi daiqebs. Sqvis shedegat moshlili sanapiro ajaris mtavrobis tamshizomarem da sakartvelos finansta ministrma moinakhules. Rogorc Archil Khabadze maqlisna jebidebi isev betonis ikneba, tumtsa gaphartovdeba sanapiro zoli, rats mzgavsi stikhis ganmeorebis shemtkhovashi analogiur mgrevas aghar gamoiqvebs. Sakartvelos mtavroba miigo gadatsqvetileba 5 milioni lari a gamoqopili imisats ro gadaudebeli Samagri samushaoebi shesruldes da garda amisa shemdegom periodchi gagzeldeba chveni utskhveli kollegebis donorebis dakhmarebit analogiuri samushaoebi rata zva armiitatsos mitsebi sanapiro sadats problema gvaqs sul daakhlobit kilometri da 300 metri ikneba sigrdze rogorc batonma nodarma ganatskhada ჩვენ დონორი ორგანიზაციებიდან მოვიზიდავთ იმ რესურსებს, რომელიც საჭიროა შემდეგი მონაკვეთის გასაკეთებლად, სულ 7 კილომეტრიანი მონაკვეთი გაკეთება პორტთან მისვლამდე და იმ პროექტის ფარგლებში დამატებით კიდევ დაახლოებით 70-80 მილიონი გაიხარჯება და საბოლოოდ დასრულდება ნაპირგასამაგრის სამუშაოები ბათუმის კონცხზე. სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება ქობულეთში, არჩილ ხაბაძე და ნოდარხაძური დღესვე იქ არსებულ მდგომარეობასაც გაეცნენ. ისო გამეორდა შტორმი და ის დაწყებული სამუშაოები ფაქტურად ასე ვთქვათ, წაიღო ამ ტალღამ და ჩვენ თავიდან დავიწყეთ იქ მუშაობა, პროექტი ოდნავ გაგვიძვირდა, თავიდან 600.000 ლარი იყო, ახლა ახლობთ 150.000 ლარამდე ფიქრობთ გაიზრდება, პროექტი უკვე დამუშავებულია და დაემატება ამ ყველაფერს და დაახლოებით 22 ივლისისთვის გეგმავთ დასრულებას. ბათუმში მყოფმა ნოდარხაძურმა ჩვენს კითხვასაც უპასუხა უკვე კარგახანია, რაც მოვაჭრეების სალარო აპარატების განმადების გზით შეძინის გაუქმებაზე საუბრობენ. აღმოჩნდა, რომ მინისტრი აღნიშნულ საკითხს არ იცნობდა. გავაკეთეთ ახალი კომპანია სტრაფიკოების, მივედით საგადასახადოში და გვინდოდა განვადებით აღება. და ნუ არ არის შეჩერებულია განვადებებიო და ეს არის ძირითადად ძვირია ისე 370 ლარი 60 ლარი ჯდება. მიზეზი იყო ერთი რაღაც, რომ მაშინ როდესაც შეიცვალა აპარატები ბოლოს უკვე ძველი ჩაანაცვლეს ახალი, ადამიანებს გაუკეთეს, ანუ მეწარმეებს და ასე შემდეგ გაუკეთეს შეღავათ იმის გამო, რომ ძვირი იყო და ეხლა რახან ეს პროცედურა მორჩა, განვადებაც აღარ არისო და უბრალოდ ნუ მიხვიდე იყიდო. მე არ მქონდა ეს ინფორმაცია. Მე შევეცდები, ეს არის კერძო კომპანია, რომელიც ყიდის სალარო აპარატებს, თუმცა მე პირობას გაძლევთ, როგორც კი დაბრუნდები თბილისში, მოვიკითხავ ამ თემას. სალარო აპარატების განმადებით შეძენასთან ერთად აჭარაში მცირე მეწარმეები წინასაარჩევნო დანაპირების ფიქსირებული გადასახადის დაწესებასაც ითხოვენ.